ჟურნალისტებმა პირველადი სამედიცინო დახმარების პრაქტიკული ტრენინგი გაიარეს. აღნიშნული ტრენინგის ორგანიზატორები საქართველოს საპატრიარქოს წმინდა იოაკიმესა და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრი და საქართველოს გადაუდებელი დახმარების ექიმების კოლეჯი არიან. ჟურნალისტების გარდა პირველადი სამედიცინო დახმარების ტრენინგის გავლის სურვილი სახელმწიფო უწყებებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლებმაც გამოთქვეს. შესაბამისად, საპატრიარქოს კლინიკა მსგავს პრაქტიკულ სამედიცინო მეცადინეობებს სამომავლოდაც ჩაატარებს. ტრენინგის შემდეგ ჟურნალისტებს საქართველოს გადაუდებელი დახმარების ექიმების კოლეჯის სერტიფიკატები და წმინდა იოაკიმესა და ანას სახელობის ხატები გადაეცათ. საქართველოს კიდევ მსოფლიოს კლინიკაში ხდება ეს და მოყავთ პაციენტი, რომელიც რო აღმოჩნდა სწორე სამედიცინო დახმარება, ეს პაციენტი გადარჩა ყველაზე გაშვებაში ინვალიდიზაციას გადაურჩა. ალბათ ჩავთვალეთ, რომ პირველი ესეთი სწავლება სემინარი ჩაგვეტარებინა ჟურნალისტებთან, მაგრამ ამით არ შემოგვეპარებინა. ეს თოდა, რომელსაც დღეს ჩვენ ამერიკულ ქართულ კოლეჯთან ერთად გადავცემთ სმენელებს, უნდა კონდეს ყველას. ეს იქნება ტაქსის მძღოლი, ეს იქნება დიასახლის სიტყვი, იქნება მაღაზიის მენეჯერი. ყველა უნდა ფლობდეს საქართველოს ფედერაციაზე ამ წელს. ის რო არის უკავშირდება, რომ ზია არის საკმარისია, რომ სასწრაფო